არ მინდა ჩემი შეფასებებით მოგაბეზრებთავი, მაგრამ დღეს საქართველოში რაც მოხდა, აი მსგავსი მე არ მახსოვს. აი 900-იან წლებში იყო სხვაჩერეს, თუ არ ვცდები, მე თუ აღარ მახსოვს, ისეთ 40-იანი წლების ბოლოს თუ 50-იან დასაწყისში იყო, მე მგონი ჯვაროსნები თუ რაღაცა ფილმი იყო, გეგეჭკორი თამაშობს. ძალიან ბევრი საინტერესო სახე. იქ არის შავრაზმელებს ეძახდნენ ქართულ პრესაში და რუსულში არის ეს ჩერნა სოჭინცები. ესეთი იყო და 906-ში და 7-ში 4 პაგრომებს ეძახდნენ მოხდა საქართველოში. Ну, маше ძირითადში ხომ ესე თქვა სოციალისტური პარტიები აქტიურობდნენ და აი მაგათ კონტროზომებად ოხრანკა ქოქავდა საეკლესიო იმებს, სუბიექტებსა და ვიცი, აი დეკლასირებულ, დენაციონალიზებულ და მე თუ გითხავ და აი რა ვიცი, ადამიანებას მოკლებულ ტიპებს და ამ პაგრომებში ბევრი ადამიანი იღუპებოდა სხვა შორის. ძალიან ისეთი ცუდი აქციები ტარდებოდა. იმის კოპირება არის. და ეს ყველაფერი მეფის ნაცვლიდან მოდიოდა. არ ვიცი ჩვენ და ეს მეფის ნაცვალი პრინციპში ბიზინაა თუ ვინ არის, მაგრამ რუსული პროექტი რო არის, აი მერიდება რო ვთქვა, იცით ხალხო, ეს იმისი რა ქვია, პატრიარქის მოადგილე გამოდის დღესა და ხო არ ვეფიქრა მიგვეღო კანონი რელიგიური გრძნობების შელახვას. ეს კანონი რუსული კანონია, პუტინის კანონია ესა და ხმარე გვითხარი და შევსრიალდეთ რუსეთში, რას ცუღლუტობ და რას ვირეშმაკობთ რა. არ არის ეს ლამაზი საქმე, კაცო. Ну აი თუ არ გვიდა დემოკრატია, ვიცოდეთ მაინც, კაცო, რაღაც ორმაგ და სამაგ თამაშებს, ნუ თამაშებს. გული სამრევი იყო, იცით, მე აი 2 თუ 3 კვირის წინ აქ სხვადასხვა ბევრ სტუმართან ვამბობდი, ქვეყანა მიექანება სამოქალაქო დაპირისპირებისაკენ. მერე ვთქვი კიდევ სამოქალაქო ომისკენ. დღეს რეპეტიცია იყო სამოქალაქო ომის. ადრე გაიხსენეთ, ნებდეთ კიდე 9 აპრილი, მაშინ რუსული ჯარი, ანუ სახელმწიფო მანქანა და ხალხი შეეჯახა ერთმანეთს. ის რო იყო, რა ქვია, 26 მაის, ხო? აი ეს ვანო მერაბიშვილის არმია და ოპოზიციის ნაწილი შეეჯახა ერთმანეთს ამ დაწყებილ რუსთაველის ცენტრში და დღეს რა იყო, იცი? დღეს სამოქალაქო ომის ინსპირირება იყო სხვადასხვა რაიონებიდან მობილიზებული მეთავად. ნახე რა, ყველაფერი დილას ადრე ჩამოვედი მე. ჯერ გურიიდან მოდიოდნენ, მე აჭარიდან მოდიოდნენ დროშებით ხაშიდან. კარგით რა, ახლა ხო ყველა ყველაფერი ვიცი და დეტალურად ვიცი. მოწმეებიც ყავს, რომ ესენი არიან სახელი და გვარებით იცნობდნენ ყველა ჟურნალისტს. ან საიდა ხო მე მართა არ ვიცი, იმ LGBT-ს ბიჭებია თუ გოგოებია, იმათი ოფისსა და მაიმუნებივით რო აძვრნენ იქ ბიჭები. რას აკეთებდა პოლიცია? ორგანიზებული იყო, ვალერი, მართა არ ვიცოდი ეს გაეროს ის არა ქვე ოფისი გალბახთან თუ იყო. ყველა მისამართი ზეპირად იცოდნენ და რაცები დადიოდნენ, ახლა ბრმები არავინ არ არა და ყველა ყველაფერი ვიცით. ეს იყო აი დიდი, აი კარგად ორგანიზებული გენგეგმით მომუშავე ტიპები და 10 სრულდებოდა ვალერი რუსთავაძე. პოლიცია თხოვე რომ უნდა ავიდე მეთქი იქედან, მეთქი გადამღები ჯგუფი მიმყავდა. თალიძე, იმასე 20 მეტაურები ვიტეს, დემსახურებით მიყვებოდნენ 20 კაციან, 30 კაციან, რა სხვადასხვა ეს ეშელონებად მიდიოდნენ. სამარცხვინო იყო დღეს რაც ხდებოდა ეს. აი სამოქალაქო ომის გენერალური რეპეტიცია ჩატარდა დღეს. მე აი ესე ვაფასებ და ვალერი, აი შე როგორც უფლებადამცველი ამ დაწყევლილი პოლიციის კანონის ეს რეფორმის ავტორი ხარ. ვით დაწყევლილი, კაცო. ბიჭო, არა აქვს ბედი ამ ჩვენ ზალოვანებს. ხან მეფის ოხრანკის იყო, ხან ისიკო კომუნისტების, ხან ვისი ხალხის როდის გახდება პოლიცია? ხალხს არიცავენ, ვალე. ხალხის მაშინ გახდება პოლიცია, როდესაც ხალხი ნორმალურ სახელმწიფო შენებულობას დაიწყებს. გვინდა დაწყება, ვალერი, 18 წელია თუ 19 წელია გვინდა ნორმალური სახელმწიფო. კი ბატონო, ბატონო, და ეს თემა ჩვენ წინა გადაცემაში მეტნაკლებად ასე თქვა შევეხეთ, ხო, მაგრამ სიღრმეში არ შევსულა. კი ბატონო. იმდენად რამდენადაც მოდი ასე თქვა, იყო მედია გაშუქება ამ მოვლენისა და იყო სახელმწიფოდანაც გაკეთებული რაღაც ნაწილი განცხადებებისა. მაგრამ მე მაგალად არ ველოდი სრული ამ სიტყვის სრული გაგებით, რომ ასეთ მასშტაბებს მიიღებდა ორგანიზებული სახე. ის იყო ვალერი, ჯაჯოხეთი და რატომ ამასაც გეტყვით? იმიტომ რომ მოდი ვთქვათ ასე, რომ ჩვენ 30 წელიწადია ვაშენებთ დემოკრატიულ სახელმწიფოს, ხო? ეს ხო მარტო 30 დღე არ არის, 30 საათი არ არის, არა?
უამრავი დროა ერთი თაობა გაიცლება, მეორე თაობა მოდის, ხო? ისეთი ესე თქვა დროის შუალედია კომუნისტური ინგრევის შემდეგ ახალი სახელმწიფო შენებლობის, რომ თაობათა ცვლა ხდება, ეპოქის ცვლაც მოხდა, ხო, მე-20 საუკუნიდან 21 საუკუნე. ამიტომ, როდესაც ხდება ნელ-ნელა დამკვიდრება დემოკრატიული ინსტიტუტების, ცნობიერებაც ნელ-ნელა, ასე ვთქვათ, იზრდება ამ ნაწილში. და ადამიანებს ყოველდღიური, ასე ვთქვათ, შეხებით, ურთიერთობებით, ტელევიზიებით თუ ფილმებით უყალიბდება სწორი წარმოდგენები ამა თუ იმ ფასეულობაზე და ღირებულებაზე. ამიტომ 50 წელიწადში წესით უნდა მიგვეღო პროდუქტი დემოკრატიული აზროვნების. უნდა მიგვეღო, ხო, იმიტომ ინსტიტუტებში სწავლობს ახალგაზრდობა, სამსახურებში მუშაობს, ამ ასე ვთქვათ, სიახლეებს თვითონ ასე ვთქვათ ნერგავენ რა და უცბად ერთ ჩვენ ერთ დღეს ხედავთ, რომ თურმე ეს ყველაფერი არის მოჩვენება და თურმე რეალობა სულ სხვა. შეიძლება ერთ რემარკას ჩავაგდებ რა, დიდი ბოდიში 90-იან წლებში ებერტის ფონდიო იმის ფონდს ძალიან ბევრ თანხებს რიცხავდნენ, რომ აი სხვადასხვა კვლევებში და იმებში ახალგაზრდობა ჩართული იყო, მაგრამ 2003 წლიდან შეწყდა ეს ისენი ფონდების დაფინანსება. ხო, ეხლა მე რამდენიმე საკითხს მინდა შევეხო, ხო, ფუნდამენტური მგონია ეს საკითხები, რასაც უნდა შევეხებ. პირველი, რომ დაახლოებით 6 თვეა იცის ხელისუფლება თარიღით, რომ ეს ორგანიზება უნდა განხორციელდეს საზოგადოებას მოლოდინშია ნაწილი საზოგადოებისა, ასე ვთქვათ, ვინც აპროტესტებს ამ აქციას, აანონსებდა, რომ არ დაუშვებდა ასეთ ამბავს, ზოგიერთმა ხელმთავრობა ხელის დაიქნია, განახებს ისო, და ერთ-ერთმა პარტიის თავმჯდომარემ თქვა, თუ ამას გაბედავთო, თუ ამას დაგამხობთ თავზე ყველას ყველაფერს, მიმართა ხელისუფლებას. ანუ ეს წინამძღვრები, ასე ვთქვათ, არსებობდა, რაც იმაზე მიუთითებს, რომ მოულოდნელი არაფერი არ ყოფილა არც საზოგადოებისათვის და არც მთავრობისათვის. ჯერ ხარ და ურბევიათ, იმათ შეწყვიტეს აქცია. დღეს ჟურნალისტებს და არა, მივარ მანდამდე ხო. კი ბატონო. ეხლა რატომ ვამბობ, რომ ეს ახალ ცნობილია, რომ ზარდება რაღაც, ხო? აი მაგალითად, ახლა მაგალითის მოვიყვან, რომ გახელაძის მშობლებმა დააპირეს საპროტესტო აქციის ჩატარება და პრემიერმა დაუძახა თხოვა, ნუ ჩაატარებთ ამ აქციას. მაგალითი. აი ახლა პრემიერმა იცის ეს 6 თვეა, რომ მზადდება. არ ეძახის არავის. ისე რას ორი ხარ. არც იმხარეს, არც ამხარეს. ხო ყავს, ხო, ყველამიც უშრომა მიცის ახლა, ვინც ად რომელი ჯგუფს ხელმძღვანელობს, ხო? კი. ეკლესიის მეთაურები ასე განცხადებას აკეთებენ. ნუ დაიბარე დალაცილო შეხვდი. უთხარი, რომ ჩვენი სახელმწიფოს ინტერესებიდან გამომდინარე დღეს ამის გაკეთება არის ძალიან დიდი დარტყმა. ყველები ტურიზმს კლავენ ამით. ტურიზმი მოგდება ასე. მოდი შევიკავოთ თავი, ან გავაკეთოთ თავი, გავაკეთოთ რაღაცა მშვიდობიანი ფორმით, რომ გამოხატვის თავისუფლების უფლება შენს გაქვს და გამოხატე, კი ბატონო, გამორძანდი აქცია გააკეთე, ჩაიარე, ჩამოიარე და ამით დაასრულე. ასევე დაუძახებდა მეორე მხარეს, ხო, ნორმალური ადამიანი, ხო, ხელმძღვანელი პირი და ეთქოდა, რომ არის ეს საფრთხეები, ჩვენ ყველაფრის ასე ვთქვათ უზრუნველყოფას კი გავაკეთეთ, მაგრამ ექსესებისგან თავს ვერ დავიზღვევთ. ამიტომ ეს რომ არ მოხდეს, მოდი შვიდობიან ფორმაში ლოკაციებს შეგირჩევთ და გაიარეთ, გამოიარეთ, კი ბატონო, ხო. ანუ ისე გავაკეთებდი, რომ კორდონებიც არ დამჭირდებოდა ამისათვის. შოუს დონეზე გავიდოდა. პრევენციულად მოამზადებდი და ორგანიზაციულ სახეს მივცემდი შვიდობიანი მანიფესტაციის ჩატარებას. მაგრამ რადგან არ გააკეთა ეს ხელისუფლება, ანუ არ განახორციელა ისეთი ზენასწარი ზომები, რომელიც აქამდე მიიყვანდა პროცესებს, ესე იგი არის ლოგიკის გაგრძელება. მაშინ თვითონ იყო დაინტერესებული ყველაფერი ამით. ჯახი უნდოდა და მით უმეტეს, როდესაც ახლა ჩვენ ვიცით ახლა პრემიერ ღარიბაშვილის დამოკიდებულება ამ საკითხისადმი და ის გამონათქვამები, რაც მის გამო გვისმენია, მისი ხელწერა დღეს აქ რაც ხდება. რამ და ესეთ ინტერვიუ როგორ მისცა? ამიტომ მოდი დავარქვათ ამას სახელი. ეს იყო ხელისუფლების შეტევა თავისუფლებაზე, დემოკრატიაზე, თავისუფლებაზე. ეს იგივე აზრისაა. ანუ სრული შეტევა განახორციელა. მე გაგახსენებ რა უცხოა ამ ხელისუფლებისთვის?
აი ბასიანზე რომ მზადდებოდა შეტევა. ეს ბევრმა თქვა საჭიროა ბასიანი გაიცნო. ერთი თვით ადრე დაიწყეს პროპაგანდა ბასიანზე სოციალურ ქსელებში, ეს იყო გავრცელებული, რომ თურმე იქ ნარკოტიკები და ვაჭრობენ, თურმე ეს არის რაღაცა ასე გარყვნილობის ბუდე, რომელიც უნდა მოიშალოს. ქალაქში გავრცელდა რაღაც ნარკოტიკი, 3-4 ადამიანი დაიღუპა ნარკოტიკით. და ეჭვი ჰქონდა თვითონ ბასიანის ჯგუფს, რომელიც პოლიცია აკეთებდა. აჰა. ვიღაცა მომკვდარი იყო, რომ მე ამათი მიზეზით დასხმოდნენ თავს. ნარკოტიკებს ყოველთვის პოლიცია აკონტროლებს ყველა ხელს. უბრალოდ რა ხდება, აი კვლელობაზე მიდიან, იმისაც რომ გაამართლონ თავდასხმა. და ვინ არის ამის ორგანიზატორი? ხელისუფლება, ხო? ანუ ეს შეტევა მაშინ ბასიანზე, იმიტომ კი არ მოხდა, რომ ბასიანი არ მოწონდათ. ბასიანი თავისუფლების კუნძულად იქცა. და სოფლიო საფრთხის შემცველია. ხო, სოფლიო ეს აღიარა. კი. და ამიტომ ეს თავისუფლების კუნძული არ უნდათ რომ ქონოდა და მინ მართავე არ უნდა იყოს. ვინებძოდა ბასიანს? ჩახედე დღევანდელ კომენტარებს. ის ადამიანები, ვინც დღეს ამ აქციას ხარს უჭერენ. ესე იგი, ეს არის რაღაცა შავი დაჯგუფებები, შავ-შავი დაჯგუფებები, რომელიც ხელისუფლებასთან აქვს პირდაპირი კავშირი და ხელისუფლება იყენებს მაშინ, როცა ჭირდება მას რაღაცის რეალიზაცია. ამიტომ, როდესაც ასეთი შეტევები ხდება თავისუფლებაზე და ხელისუფლება არის ამ პროცესის ინიციატორიც, ორგანიზატორიც და მონაწილეც, აქ ცალსახაა, რომ დანაშაულებრივ საქმიანობას ეწევა ხელისუფლება და არანაირი სხვა დიაგნოზი არ არის საჭირო. ამ დიაგნოზს ალბათ გაუკეთებენ უცხო დიპლომატიური კორპუსები, საერთაშორისო ორგანიზაციები, იმიტომ რომ ჩვენ რაღა ევროპაში ნაირ-ნაირ პროტესტის ფორმებს ხედავთ, დარბევებსაც ხედავთ, დამტრევებს და დამსხვრევებსაც ხედავთ, მაგრამ არ გვიკვირს. იმიტომ რომ იქ რაღაცა ნიშნით ეს არ ხდება. დისკრიმინაციული ნიშანი არცერთ ასეთ მოვლენებს არ აქვს. მაგრამ აქ პირდაპირ, ახლა მეორე რელიგიური ფაქტორია ამ საქმეში. ერთი რომ სახელმწიფო მონაწილეობს, ამას წყალი არ გაუვა. ну სახელმწიფო ამის ინსპირატორი. თქვენ მეკეთახვევთ რა უნდა საიდან იცის ახლა მაგალითად ხო ფოთიდან ჩამოყვანილი ადამიანმა გაეროს ოფისსა და გაერო კი არა იქ არასამთავრობო ორგანიზაციების ოფისები დაარბიეს ხო იმ მე არ გეფიცერი მე არ ვიცი რომელი არასამთავრობო ორგანიზაციაა რომელ შენობაშია ამ ხალხო ჩამოსულმა ხალხო საიდან იცოდეს რაც იქ კონდა დირექტივა შევარდით დაარბიეთ ამ ადამიან შენობაში ამ ადამიან სართულზე ამ დირექტივას ვინ მისცემდა ხოლმე ბაბუაჩემ ხო რა დგებოდა საფლავიდან მისცა ხელისუფლება ხო ანუ მართული პროცესი იყო ეს ყველა მართული იყო რა ნაღდა მართული ამიტომ როდესაც ხდება თავისუფლებაზე შეტევა და ამას აკეთებს ხელისუფლება ცხადია ეს არის დასაგმობი ეს არის ჯერ ფარდა უნდა ჩაუხადოთ რომ ეს ხელისუფლება ეწევა მას სხვა არავინ და საფრთხე იმაში კი არა რომ ასეთ მოვლენებს ხარს უჭერს ხელისუფლება და მის ორგანიზაცია. საფრთხე იმაში რომ სამოქალაქო დაპირისპირებას უშვებს ქვეყანას. რომ მაგას ვიზახი საფრთხე ამეთქო, აფრთხილებით შენს და ანუ რაც ყველა შემთხვევაში, აი რომც არ იყოს მონაწილე და ასეთი რამე ხდება, მაინც პასუხისგებლობა ეკისრება ხელისუფლებას. ზეაო. იმიტომ რომ ეს არის ყველაზე დიდი საფრთხის მატარებელი ქართული საზოგადოების ნგრევისათვის. საზოგადოება. თუ საზოგადოება დაინგრა სახელმწიფოს ადგილი აღარ არის, ხო? სწორედ. ამიტომ შეგნებულად როდესაც ხელისუფლება ამაზე მიდის რომ დაუშვას სამოქალაქო დაპირის რა აკლდასროლებს არაფერს არ აკლდა. ო, სხვაზე ზარად ბომბი შეაგდეს და დაიჭრა ვიღაც. ასეთ შემთხვევაში ახლა ასეთ ხელისუფლებას რა თქმა უნდა უნდა მოთხო პასუხი. როგორ მოთხო პასუხი? წადი უთხარი ეცინება. მიხვალ შენობასთან და წადი სეტყვი და სპეცნაზ გამოგიყვანს და ტყვიას გესურის. გამიგე? და სხვა მოძალადეს პირიქით პოლიცია იმითო ჭირდება თამაც სხვა მოძალადეს რა შეიძლება მეტი დაარბიონ რა შეიძლება მეტი უბედურობა ქნა და დღევანდელი სურათი ამას მოწმობს არა მაგრამ ახლა ვნახოთ რელიგიის როლი რა არის აქ უბრალოდ რა ეკლესიის რელიგია ფშოშე ეკლესია თამაშობს ძალიან ცუდ როლს საერთოდ ქართული საზოგადოება იყენებენ ცუდად ცუდ როლს თამაშობს არა თოთა კეთილი მარტო ამ საქმეში ცუდად იყენებენ რატომღაც მე რომ ვაკვირდები ამ პრელატს ვეძახი მე საეკლესიო იერარქიის უმაღლეს საფეხურს ასე ქვია ამას რელიგიურ ლიტერატურაში ხო აი ეს ეპისკოპოსი ჯერ მათი განათლება არ მომწონს საშინლად რა მერე მეორე აზროვნების ლოგიკა არის აბსოლუტურად მიუღებელი აბსოლუტური ასაჭერის მათი აზროვნებაც ისეთი შეფერილობა მრჩევა ხანდახარ რომ ამათ წმინდა წერილებიც არ აქვს აკეთხული ну сахарების რაღაც ტექსტები შეიძლება იციან ბოლომდე მაგრამ გააზრებულად არ იციან გააზრებულად ანუ ცნობიერი არ არის მათთვის ის ანუ გონებაში არ ზის
ისე როგორც ეს უნდა ეს არის მოყვასი სიყვარული არ ეს ღმერთთან არ არიან ხალხო რაც თავარია ღმერთთან არ არიან ხო ამ მე ყველაზე არ ვამ ბუნებრივია ღმერთთან დავემფაროს მაგრამ რასაც უსმენ ეს შთაბეჭდილება რჩება ნუ ეწყინებათ გამოვიდონ ეკრანებზე ისეთი სამღვდელოების ისეთი წარმომადგენლები რომლებსაც ცოდნა და განათლება აქვთ და დამაჯერებლობა მეტი აქვთ ნუ გამოყავთ ისეთი ეპისკოპოსები რომლებსაც აქვს ტიტული და არ აქვს განათლება ეს ძალიან ცუდად მოქმედებს საერთოდ შთაბეჭდილებას ხო სასწოდად ხდება ეხლა რა მე დავჭა ასე შთაბეჭდილება ეკლესიას გონია რომ თუ დედას შეაგინებს ან გაკიცხავს ან ჯვარზე გააკრავს დაუშვათ ელგაბეთეს წარმომადგენელს ამით ის იცავს ეროვნულ ღირსებას და ეს გონიათ მათ თავიანთი ფუნქციონალური ამოცანა აი წუხوار რომ ამის თქმა მიხდება ძალიან მე თავს ვიკავე ყოველს ეკლესიასთან მიმართულებაში საუბარს ახლა ვერ შევიკავებ თავს იმიტომ რომ სადღაც უფსკრულის წეახში მიგვაქანებს სადღაც უკვე ვარ ციკავ არანაირი პოზიტივი პროგრესიული ვერ არ არის იმაში რასაც ახლა ჩვენ უსმენთ განა იმას ამბობე რომ ჩვენ სოფლიოს თანამეგობრობის ერთ-ერთი ოჯახი ვართ რომელსაც გვაქვს საერთო ვალდებულებები კონვენციური ვალდებულება რატომ არ უნდა იყოს ეკლესიის პრელატის წევრმა რომ არსებობს კონვენციური ვალდებულება? ეს არსებობს და მიერთებულია საქართველოს. ხო, თურმე მერე გებულობს, მერე დავშოთ იმისი არ იყოს თავშესაფრის ბავშვები, მერე გებულობს, თურმე კონვენცია ყოფილა ამ ბავშვებზე, ხო? ამიტომ რაღაცა სიბნელეში მგონია რომ არის ეს ნაწილი საზოგადოების ეკლესიური საზოგადოების რომ არ ესმის საერთაშორისო ვალდებულებების, არ ესმის საკანონმდებლო მოთხოვნების, გონიათ რომ რაღან ეკლესია გამოყოფილია სახელმწიფოსაგან, მათ თავიანთ სახელმწიფო აქვს და არ არის ეს ასე. ამიტომ მე რომ უნდა ვირწმუნო ადამიანისგან, ესე იგი, რა თქმა უნდა მე ჭეშმარიტ ქრისტიანი ვარ, ბუნებრივია, მწყალს უფლის და ვიცავ რა შემიძლია, ხო? იმ ცნებებს, რაც დაუშვათ ჩემს მორალში ზის, მაგრამ ამას უდელი კი არ და ეპისკოპოსი კი არ მარწმუნებს, ხო? მე ჩემი რწმენა არის გაჯერებული ამ მორალური ასე თქვა სტანდარტებით, მაგრამ სხურვა რაღაცა თუ არ მჯერა, ხო უნდა რაღაცა დამარწმუნოს ადამიანმა, ანუ დამარწმუნებელი საწყარო ხო უნდა იყოს ამისი და პირიქითა რაღაც გამაღაზიანებელ როლს ხედავ ამაში. რატომ ისე უბრუნდები როლს ეკლესიასთან? ყველა ნორმალურ საზოგადოებაში ყველგან ეკლესიებმა შეუწყო ხელი საზოგადოების განვითარების პროგრესის პროცესებს. ყველგან ეს მოხდა. ეთა მუფრომეც გეტყვი კათოლიკური რელიგიის ასე თქვა პრელატებიც კი სრო უმთავრდება სამუშაო საათები იხდიან ასე თქვა ანაფორას ჩდებიან ველოსიპედზე ქალაქში დადიან ჩვეულებრო არავინაც არის ის სამუხალოკო დასაცმეში სამუხალოკო არავინაც არის ის საეკლესიო დასაცმეს ტოვებენ ეკლესია ანუ დიდება კი არ არის მისთვის არამედ ეს არის მისთვის სამსახურის ეს არის მისთვის რწმენის გავრცელების საშუალება ეს არის მისთვის ის რომ სხვას დაანახოს რომ ჩვეულებრივი ადამიანი და ამიტომაც უნდა დაუჯეროს. ამიტომაც უნდა ირწმუნოს მისი ცხოვრების მაგალითებით რომ ის ჩვეულებრივი ადამიანია. აქ ჩვენთან პირიქით არის ეს გახდა წოდებების იერარქია და ასეთ შემთხვევაში რა ხან გაცვია რაღაცა მაღალი ტიტულიანი ტანსაცმელი ხო? მას თუ რომ უფლება ეძლევა ისეთი რაღაცეები არ მოთქვა საჯაროდ რომელიც მოსმენაც არ შეიძლება არ ღირს არაფრად ხო? ამიტომ ცოტა უნდა გადა რევიზიოს თავისი ფუნქცია რელიგიამ. მან დაინახოს ასეთი რამ ეკლესიამ ბოდიში, რომ ეკლესიამ უნდა ითამაშოს პირველ რიგში ტრადიციულ კულტურებთან მიმართებაში უაღრესად დიდი როლი, რომ განავითაროს ქვეყანაში მიმდინარე, ანუ შერწყმა ჰარმონიზებას უნდა შეუწყოს ხელი. არანაირად არ უნდა მოხდეს შენ ბოჭავი, შენ მსღუდავი როლში ეკლესიის ჩაყენება. პირიქით ეკლესია აქ ასეთი ნაბიჯები რომ გადაედგა, რომ მისული ყო თავრობასთან და ეთქვა რომ იცი რა ეს ცოტა სამცხის მატარებელია ხო მე არ მომწონს პირადად რაღაც ჩემაზრს გეწვა არ მომწონს რა თქო არ მომწონს ელგაბეტეს მატარებელი ადამიანები თუ ნიშნით დავადებული ადამიანები მაგრამ ჩემი არ მომწონება არ ნიშნავს რომ მივიდე და გავლახო და ვცემო და ციხეში შეიძლება აი სულა ეთქვა ეკლესია ეთქვა ბაგდალოცი იმიტომ რომ თავად ეკლესიის წიაღში ნუ ეწყინებათ მაგრამ ძალიან ხშირია ეს ამბები. ძალიან ხშირია ეს ამბები რა. ისტორიულად ასეა. ხო, თემსაფლიოა. განაეხლანდელ დროს არის ასე. აი, გავიკითხოთ ნებისმიერ, აი მე ამასთანაც გავიკითხე ერთ-ერთი ცნობილი ეპისკოპოსის წერილი 1900
16 წელს დაწერილი მეორე ეპისკოპოსისადმი, სადაც აღწერს ეპარქიაში რა მდგომარეობაა და როგორი მამათმალობაა გაჩახებული საუდელოებში. კი, პროფილური და არის ნაკლი ავადმყოფო, მაგრამ ახსნა აქ ამას, ეგუებიან ამას თვითონ საუდელოება, რომ ისეთი ყოფაში უწევს ცხოვრება ბერს დაუშვათ, აი დაყუდებულ ბერს, რომ ყველა ბიოლოგიურ მოთხოვნაზე უარს ამბობს. და მისი აი მუტაციას განიცდის რაღაცნაირად, ხო, მისი ორგანიზმი და ერთადერთ ამოსავალს რაღაცა ამ ცოდვაში ხედავენ, რომელიც როგორც ჩანს მის მისაღები არ არის, მაგრამ როგორც ჩანს სხვაგვარად არ შეიძლება. ხო. ამიტომ ამის გამო აუდგენ დავწყელოთ ეკლესია და ჯოხებით გავაყრეკოთ იქიდან. არა ბატონო, მისი პირადი თავისუფლება და მისი პირადი ცხოვრება დაცულია და ჩვენ ამ ნაწილს არ ვეხებით. თვითონ პირად ცხოვრებაში რაც უნდა ის ქნას, რასაც ცვლის ის ღირებულად, ისე გააკეთოს, მაგრამ ამისი გამოსაჯარავება, ამის გამო ადამიანის დაშჯა, ამის გამო ადამიანის იძულება მუქარა და ასე შემდეგ, არის დანაშაული. რევოლუციური განცხადებები გაქვალეთ. ბატონო, დავით, მე ვთხო, რა თქონა, საეკლესიო უმაღლეს იერარქიას, რომ გადასინჯონ თავიანთი პოზიციები იმ ფასეულებებთან მიმართებაში, რასაც ისინი თვლიან ეროვნული ღირსების მატარებლად და ჰარმონიზაციაზე იფიქრონ და არა პირიქით დეგრადაციაზე. იმიტომ რომ ესეთი შეტევები თავისუფლებაზე არ შეიძლება იყოს რაიმე არგუმენტით ახსნილი. არ შეიძლება იყოს გამართლებული. მე აი მაგალითად მეტი განცხადება რა გავაკეთო. მხარს უჭერ იმას, რომ მაინც და მაინც არ მომწონს ეს კასტა, ასე თქვა, თუ ეს ფენა ჰომოსექსუალების ასეთი მასშტაბური ღონისძიებების შეტანა არ მომწონს. მაგრამ ეს ნიშნავს იმას, რომ მე რო არ მომწონს. ამიტომ მივიდე და შეიზღუდოს კამიჩავარ თქვა თავში, არ შეიძლება ესა. რელიგიური, ასე თქვა, კონფესიური დაწესებულებები ყველაზე მაღლა უნდა იდგნენ მოწოდებით. ნიმუშ და მაგალითს უნდა იძლეოდნენ ტოლერანტობისას. ასე იყო მუდამ ქრისტიანული ეკლესია. მუდამ საქართველოს ისტორიაც ამას ამბობს, რომ მართლმადიდებელი ეკლესია იყო ყველაზე შემრიგებული. შემრიგებული ყველაზე ტოლერანტური. ასე პროტესტანტებზე. ის ეკლესია, რომელიც საუკუნეების განმავლობაში ამ იდეოლოგიას ემსახურებოდა, ის ეკლესია დღეს გააავს ამ ეკლესიას, რომელიც მარაზმშია გახოვული. მარაზმი არა. არ გავს, ამიტომ დასაგმობი თვითონ საეკლესიო პრელატმა უნდა იმსჯელოს ამაზე. დასაგმობია ისეთი გამოხტომები, რომელიც ხელს უწყობს სამოქალაქო დაპირისპირებას და დისკრიმინაციას. მადლობა რა რეკლამაზე გამიშვი და რეკლამის შემდგომ მე მაინც მინდა, იცი, ახლა გვარი დამავისდა ამ იმისი რა ქვია, ცეკალდივნის მომადგილის. ო, მეტო დამავისდა ამ კაცის გვარი. ამ იმისი გიორგი მარგველაშვილის კლასელი ყოფილა ეს ბიჭიც. ის რაინდიროა ისი. აა, შიოზეა, ბო. შიო, არ ვიცი, ახლა შიოს არც გვარი, მე მოპატიოს ღერთობა, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი, ერთ წლავს მოქვარავ რა, დაკრძალვა, ქრისტიანის დაკრძალვა, ეს არის ძალიან ძიმე ტვირთი ოჯახისთვის. და სხვადასხვა ღვთები რომ იდიან და ესე თქვა და ზიარებას იღებენ და მერე ზრუნავენ მის დაკრძალვას, ეს მთავარი და მნიშვნელოვანია. ქორწილისა და გარდაცვალებისა და ნათლობის ყველაზე მნიშვნელოვანი სამი, ესე თქვა, ოჯახისა და ქრისტიანისაც მოქმედება ხდება ეკლესიაში და მღვდელთან ერთად, ხო? აი ენგურის ხეიძე რომ იყავთ გარდაცვლილი, იმაზე რატო არ წუხსეს შიო? იმაზე რატო არ წუხსო? თავისუფლად არ შეიძლება ნათესავი მივიდეს გალის იქე და ენგურის იქე. ბატონო დავით, უფრო მეტი კითხო. ესაა თავი. სად არის ეკლესია მაშინ, როდესაც სახელმწიფო სჭირდება მისი დახმარება? რა იცი რა. სად არის, როდესაც არჩევნები ყალბდება? რატო არ იღებს ხმას? როდესაც ხელისუფლება ძალადობას აჩვენებს, რატო არ იღებს ხმას? როდესაც ხელისუფლება ქურდობს და ყვარავს ხალხს და აშიმშილებს, რატო არ იღებს ხმას? ანუ კონფორმიზმია დღევანდელი ყოფიერების საწყისი. რატო ბიუჯეტური დაფინანსება აქვს? არა, კონფორმიზმი ბატონო, მე ვიყავ თბილისში, შემოსავლიანად, ფუნებაში და უტეხია კისერი, ვინ მოიპარავს და ვინ არა. საწეს რა სწორი. თავი მაგარი კინოა ეს კონფორმისტი. მოდი ჩვენ რეკლამაზე გავიდე და ბევრ კითხვაზე გაქვთ, იცი შიო ბატონო? მე რა ვიცი, დიდი წარმოდგენის არა ვარ საერთოდ თქვენს თანამდებობაზე. მე მგონი ეს შეთითხმილი თუ ნაკეთები თანამდებობა და და მეორეც იმასეც ვილაპარაკოთ ბატონო და ოპოზიციის როლი ძალიან ძიმეა. აი ეხა საღამოს გამოიღვიძა ამ ოპოზიციამ და თქვენი ბრალიც არის რა, მაპატიეთ აი ეს მთელი ერთი კვირა რომ
ტელევიზიებიდან არ თემა არ ჩამოდიოდა და ოპოზიციონერები ხელხელაობდნენ. არ იცოდნენ რომ მზადდებოდა ასეთი რა. სა ვალერი მაპატია რა მესამე თვე ამაზე ვსაუბრობ. ვინც აკვირდება და ვინც ჩემ მუდმივ მაყურებელია ხალხო სუ ვიძახი მაგას ვიძახი გულწრფელადგენია ვიცოდე ეს რაც ხდებოდა. რომ სუსი და პოლიცია ყველა რომ შეხმათკვირებულად გეკმავდნენ ამას. რო ის კარვები უნდა დაერბია დაუკვირდით რა არ ვაპროვოცირებ. მიჩერილი ბიჭები მიდიოდნენ, იცოდნენ როგორ უნდა დაეშალათ ის კარვები და სულ არ ეტყობოდა მაგათ რომ რელიგიური ფანატიზმით იყვნენ ასე ვთქვათ შეიარაღებულები. ძალიან საეჭო რაღაცებია და გაფრთხილებდით ხალხო, გაფრთხილებდით. არ არის რელიგიური ფანატიზმი, ბატონ დავით. ხო, მართლა. ეს ბროტების ფანატიზმი. არ არის რელიგიური, რელიგიური სიწმინდეა, სინათლეა. ისე რასაც. და ეს სიწმინდეა და ეს სინათლეა. და არც ერთი ის რა ქვია ეს იმ ორგანიზე რაღაც ხელობის წევრები არც უნახიათ ამათა და ერვინენ პირდაპირ ამ ჟურნალისტებს. ამ ბიზური თამაში გაიშიფრა დღეს და ამაზე გვექნება საუბარი მეორე ბლოკშიც. დაგველოდეთ.